საქსდატის 2016 წლის მეორე კვარტლის მონაცემები დასაქმებულთა რაოდენობა 32500-ით გაიზარდა. მოქალაქეთა დასაქმებას მცირე და მსხვილი საწარმოები ახდენენ. რამდენი პროცენტით გაიზარდა დასაქმებულთა მაჩვენებელი და როგორ აფასებენ ახალი სამუშაო ადგილების შექმნას პოლიტიკოსები და ექსპერტები? ნიკა მუკბანიანი საუბრობს პირდაპირ ეთერში. ნიკა, მოგესალმებით და გისმენთ. Საღამო მშვიდობისა. საქსდატის ბოლო მონაცემებით დასაქმების მაჩვენებელი 2016 წლის მეორე კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5.7%-ით არის გაზრდილი. ჯამში თუ კერძო სექტორს 2015-ს დასაქმებული 568.500 ადამიანი ჰყავდა, 2016 წელს ეს მაჩვენებელი 601.000-ია. შედეგი 32.500-ით მეტი სამუშაო ადგილია. დასაქმებულთა რაოდენობის მიხედვით კერძო სექტორში ისეთი დარგები ლიდერობენ, როგორიცაა ვაჭრობა, დამამუშავებელი მრეწველობა, ტრანსპორტი, ჯანდაცვა და სოციალური დახმარება. დასაქმებულთა რაოდენობის მატებაზე განცხადება დღეს დიმიტრი ქუმსიშვილმა გააკეთა. ეკონომიკის მინისტრმა წინა საარჩევნო პერიოდის მიუხედავად კერძო სექტორსა და მთავრობას შორის არსებულ მაღალ ნდობაზე ისაუბრა. დასაქმებულთა რაოდენობის მთლიან დასაქმებულებში ლიდერობს ვაჭრობა, აქვს ჩვენ გვაქვს 25.5%, რომელსაც მოყვება მრეწველობა 18.7%, ჯანდაცვა და სოციალური დახმარება აქვს ჩვენ გვაქვს 10.3%, ბიზნეს სექტორში საშუალო თვიურმა ხელფასმა შეადგინა 978 ლარი და ეს არის 14.8%-იანი ზრდა, როცა წინა საარჩევნო პერიოდში კერძო სექტორი ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ნამდვილად კერძო სექტორი იმსახურებს ძალიან დიდ მადლობას ნდობისათვის. 2015 წელთან შედარებით დასაქმებულთა რაოდენობის ზრდას ბიზნესის განვითარების კუთხით მთავრობის სწორ პოლიტიკას უკავშირებენ ექსპერტები. ისინი დადებით ტენდენციაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ ბიზნესის და სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშემწყობი პროგრამები მცირე მეწარმეებს განვითარებისა და მეტი მუშახელის დაქირავების საშუალებას აძლევს. მიუხედავად სტატისტიკისა, ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ სამუშაო ადგილს უფრო მეტი ადამიანი კარგავს, ვიდრე პოულობს. ამის მიზეზად კი გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარების გეგმის არ ქონას ასახელებენ. მართულ გუნჩი კი აცხადებენ, რომ უფრო მეტი სამუშაო ადგილების შესაქმნელად მუშაობა გაგრძელდება. მთავრობის პროგრამების მიხედვით ჯამში დაახლოებით 10 სხვადასხვა მიმართულება, ამის მიხედვით გაიზარდა მეწარმეობა თვითონ, გაჩნდა ახალი მეწარმეები, რომელმაც ბუნებრივად დაასახნეს ნაკლებად. მართალია, ამ ეტაპს არცთვის დიდი ოდენობა, საკმაოდ მიშოვანი ოდენობის ადამიანები მცირე და საშუალო ბიზნესში. მცირე და საშუალო საწარმოებში განსაკუთრებით იქმნება სამუშაო ადგილები და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი უკავშირდება სახელმწიფო პროგრამებს სოფლად, რომელმაც საშუალება მისცა სოფლად ცხოვრება მოქალაქეებს, ეკონომიკურ აქტივობაზე წვდომა მათი გაზრდილიყო და აქედან გამომდინარე ეს პოზიტიურად აისახა სწორედ დასაქმების მაჩვენებლებზე. მთავრობას არ აქვს გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარების გეგმა და არ აქვს არანაირი რესურსი იმისი, რომ მოიზიდონ როგორც შიდა, ისე საგარეო ინვესტიციები. მხოლოდ ფულის ხარჯვა მიდის ბიუროკრატიაზე და ეს იზრდება და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში სამუშაო ადგილები, კერძო სექტორი, რომელიც უნდა შექმნას, არ ხდება. რასაკვირველია, უმუშევრობა შემცირდა, მაგრამ ეს ყველაფერი ჯერ ზღვაში წვეთია და ეს უნდა ფართოდ იგრძნოს საზოგადოებამ და სწორედ იმიტომ ამბობთ, რომ მომავალში, როცა ჩვენ უმრავლესობით გავალთ, აუცილებლად ამ მიმართულებით იქნება ძალიან სწრაფი ნაბიჯები გადადგმული. საქსდატის მიხედვით ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 2016 წლის მეორე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 10.8%-ით გაიზარდა და 14.2 მილიარდი ლარი შეადგინა. ზრდის ტენდენციით ხასიათება ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც. 2016 წლის მეორე კვარტალში მისი მოცულობა 7.5 მილიარდი ლარით განისაზღვრა, რაც გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს 7.5%-ით აღემატება.